საღამოშუბისა დღეს ორ შაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. საქართველოს ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა აღნიშნა 25 წლის იუბილე და ამ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები ეწვიან ჩვენს ქვეყანას. ჩვენ გვაქვს მომზადებული რეპორტაჟი, რომელიც სრულად ასახავს თუ რა ხდებოდა ამ დღეებში თბილისში და საქართველოში და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაუბრუნდებით ეთერში. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თომაზ ბახი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ჰიკი, 25 ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და წარმომადგენელი საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის 25 წლის იუბილეზე შეიკრიბა. სტუმრების თვალწინ გაიხსნა მონუმენტი სახელწოდებით ოდა ოლიმპიურ ჩემპიონებს. ოლიმპიურ ვარსკვლავებზე კი ოლიმპიური ჩემპიონის გვარი ამოიტვიფრა. უკვე გამხადეთ? აი ამის განკეთებელმა ეცეს გააკეთა, ეს ჩვენი ხალხია, ქართველი ხალხი. ოქტავი გახადა ეს ხალხი, აი ყველა. ასია. ოლიმპიური ჩემპიონი 4 წელიწადში ერთხელ. ყველაზე სპორტის, ყველაზე დიდი წარმატება. ამ თარიღს დაემთხვა ჩვენი ოლიმპიური ვარსკვლავების გახსნაც და ეს ერთ-ერთი კიდევ ის მაჩვენებელია, რომ ვაფასებთ ჩვენ ამ ხალხს, ვეფერებით, გვიყვარს და იმედია, რომ მომავალშიც ბევრი ოლიმპიური ჩემპიონი გვეყოლება, იმიტომ რომ ადგილები გვაგდატოვებული. ჩვენ გაუსიეთ 35 ოლიმპიური ჩემპიონი სკულპტურულ მონუმენტალური კომპოზიცია, რომელიც შეასრულა ბატონ ლევან ვარდოსანიძე. მე მგონი კაი საჩუქარი არის ჩვენი ყველა ოლიმპიური თამაშების ჩემპიონებისთვის. და ვფიქრობ, რომ ეს ღონისძიება აიყვანეთ მაღალ დონეზე და ეს რო საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრი ეს ღონისძიება კიდევ ერთხელ მივაგეთ პატივი ჩვენ გმირებს. ოლიმპიური კომიტეტის ეზოში გამართული საზეიმო ცერემონიის შემდეგ შეხვედრების საქმიანი მხარე დაიწყო. საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ლიტვის, ლატვიის, ესტონეთის, პოლონეთის, მოლდოვისა და უკრაინის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტებთან გააფორმა. I am very happy and pleased to be here. ბედნიერი ვარ, რომ აქ ვიმყოფები. ეს განსაკუთრებული დღეა საქართველოს ოლიმპიური კომიტეტისთვის. რასაკვირველია, საქართველოს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ღირსეული წევრია. ჩვენ პატივისცემას ვაფიქსირებთ თითოეული ოლიმპიელის წარმატებების მიმართ და ძალიან ვამაყობ, რომ საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის მეგობარი ვარ. ოლიმპიური მონუმენტის გარდა ამ დღისადმი სპეციალურად გამოცემული ოლიმპიური ენციკლოპედიის 5 ტომეულის პრეზენტაციაც გამართა. ეს არის დიდი ნაწილი იმისა და საუკეთესო ნაწილი იმისა, რაც მე ოლიმპიურ თემაზე დამიწერია, გამომიცია მთელი ჯერ კიდევ ოლიმპიური კომიტეტის შექმნამდე 35 წლის განმავლობაში. თავიდან ჩაფიქრებული იყო როგორც 2 ტომეული, მერე გაიზარდა 3 ტომეული, მერე გავიდა პერიოდ 4 ტომეული და აი ბოლოს შეესხა ხორცი როგორც 5 ტომეულს. ეს არის საერთო ჯამში ოლიმპიური ცისარტყელა, ამ ცისარტყელაზე არის ოლიმპიური ალი, ასე ქვია ამ ერთ კომპოზიციას, ხოლო მეორე კომპოზიცია არის უფრო რაღაც მომავლისკენ სტანმოვარჯიშე იქნებს იმ თავის სალტეს, რომ ჩვენ ავიღოთ კიდევ და კიდევ მედლები. და გათვლილი არის, რაც თავარია, ერთ დაახლოებით საუკუნემდე თუ ყოველ ოლიმპიურ ჩემპიონატზე ჩვენ 2-3 მედალს ავიღებთ. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისა და ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტებს ჰქონდათ შეხვედრები უმაღლეს დონეზე, ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან და პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილთან. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა პატრიკ ჰიკმა ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-ის მშენებარე ინფრასტრუქტურა დაათვალიერა. ვარკეთილში ოლიმპიური სოფელი, დიღომში კი ოლიმპიური ობიექტები. გაკვირვებული ვარ. თბილისმა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე აიყვანა. მშენებარე ობიექტები მაძლევს საშუალებას, რომ თქვა, თბილისი ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გრანდიოზულ ფესტივალს ჩაატარებს. ბატონ მაჰიკმა მითხრა, რომ ეს არ არის ახალგაზრდული თამაშები, ეს ყველაფერი უფრო გავს დიდების და ნამდვილ ოლიმპიურ თამაშებსო და მე ვფიქრობ, რომ მართლაც როგორც გვაქვს დასახული მიზნად, უნდა ჩატარდეს ერთ-ერთი საუკეთესო ოლიმპიური ფესტივალი თბილისში, რათა ის მთავარი მიზანი, რომ საქართველო და თბილისი გახდეს მაღალი დონის ჩამტარებელი, სპორტული ღონისძიების მაღალი დონეზე ჩამტარებელი ქვეყანა, ეს იყოს შესრულებული და შესრულდება კიდეც და მე ვფიქრობ, რომ როგორც პრეზიდენტი ბახი, ასევე პრეზიდენტი ჰიკი დარწმუნდნენ, რომ საქართველოს სერიოზულად ემზადება და მართლაც მივიღებთ ერთ-ერთ საუკეთესო ოლიმპიურ თამაშებს.
საღამოს კი ოლიმპიური კომიტეტის სტუმრებისთვის რუსთაველის თეატრში საზეიმო კონცერტი გაიმართა, რომელსაც ქართული სპორტის ყველა თაობის წარმატებული სპორტსმენიც დაესწრო, მათ შორის ქართული ოლიმპიური მოძრაობის პირველი პრეზიდენტი ნონა გაფრინდაშვილი. ერთადერთი რაც შევიძლია მე დღეს ყველას უთხრა, ეს დიდი მადლობა. ურთულესი პერიოდი იყო, ნული დამიწყებდით ყველაფერს, უმძიმესი და აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ვინც პატარა ხელი გაგვიმართა, პატარა გული დადო ამ შედეგობაში, ყველას დიდი მადლობა. საზეიმო კონცერტზე სტუმრებს სიტყვით ქვეყნის პრემიერ-მინისტრმაც მიმართა. მინდა ჩემი პატივისცემა დაუდასტურო ჩვენს ზურპას სტუმრებს. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ თომაზ ბახს, ასევე ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ პატრიკ ჰიქს და აგრეთვე ყველა სტუმარს და მადლობა გადაუხადო მათ ჩამორძანებისთვის და საქართველოსი ოლიმპიური მოძრაობის მხარდაჭერისთვის. მე მჯერა რომ ძალიან ბევრი წარმატება გველოდება ჩვენს ქვეყანას წინ. დღის ბოლოს კი საერთაშორისო და ევროპის ოლიმპიური კომიტეტების პრეზიდენტებმა ლერი ხაბელოვთან ერთად შემაჯამებელი პრესკონფერენცია გამართეს, სადაც კიდევ ერთხელ დაადასტურეს ყველა მნიშვნელოვან სპორტულ პროექტებში დახმარების მზადყოფნა. This was a great performance of ძალიან დატვირთული და შთაბეჭდილებებით ახსავსეთ დღე მქონდა. მუხარული ვარ, რომ საქართველოსი სპორტსმენები ამ დონეზე არიან დაფასებულები. თავარი დაფასება კი ის საერთო სახალხო სიყვარულია, რაც შეუერეღებელი თვალითაც კარგად ჩანს. ვხედავ, რომ თქვენს ქვეყანას უჩნდება ამბიციების უფრო მაღალი დონის ტურნირებისა და შეჯიბრებების მასპინძლობისა. ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი ამის საუკეთესო მაგალითია. ჩვენ კი ყოველთვის მზად ვართ ჩვენს ქართულ კოლეგებს დახმარების ხელი გავუწოდოთ. Making this National Olympic Committee საქართველოს ოლიმპიური კომიტეტი კი დაძაბული 2015 წლისათვის მზადებას შეუდგა. სალიცენზიო ტურნირები და ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი. უცვლელი რჩება ლოზუნგი: რიოში უკეთ ვიდრე ლონდონში. ესეთი იყო ეს მოკლე მიმოხილვა იმობების რაც ხდებოდა თბილისში. 25 წლის იუბილე აღნიშნა საქართველოს ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა და აღსანიშნავია, რომ 16 წლის წინ იყო უკანასკნელად საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი საქართველოსში, ამჯერად კი გვესტუმრა თომაზ ბახი და წინასწარ გეტყვით, რომ მასთან ვრცელ ინტერვიუს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში ხედავთ. პირველი ნაწილის სტუმარი კი გახლავთ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი, ოლიმპიური კომიტეტის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბატონ ემზარ ზენაიშვილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ემზარ, რომ მობრძანდით აქ ვისარგებლებ ეთერი და აქვე მოგილოცავთ ეთერში 25 წლის იუბილეს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენთვის. ვიდრე უშუალოდ ამ დღეებზე დავიწყებთ საუბარს, ზოგადად აი 25 წელიწადს როგორ შეაფასებდით პირველი დღეებიდან დღემდე ოლიმპიური მოძრაობის საქართველოში? მოგესალმებით, მადლობა მოლოცვისათვის. 25 წელი ისტორიისთვის ძალიან დიდი დრო არ არის ეს ერთი გაელება, მაგრამ ქართულმა ოლიმპიზმმა ძალიან ძლავრი ნაბიჯებითი არაცენ და გახდა დღეს შეიძლება თქვას მყარად, რომ არის ღირსეული წევრი მსოფლიო ოლიმპიური ოჯახისა, ევროპული ოლიმპიური ოჯახისა. ჩვენ მოახდინეთ წარმატებული ინტეგრაცია საერთაშორისო ოლიმპიურ სტრუქტურებში და მოიპოვეთ ჩვენი ადგილი ქართულ სპორტულ სივრცეში. და უმძიმესლები წლები უმძიმესი იყო, თქვენ გადაცით რა იყო 90-იან წლები გასული საუკუნის, 90-იან წლები ყოველხრი უძიმეს პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური, სამოქალაქო ომი, სირთულეები, სპორტსმენთა მიგრაცია, მწვრთნელთა მიგრაცია, მაგრამ ერთობლივი ძალებით ჩვენ როიტყვან გავიტანეთ ლელო და გავეით იმ ნიშნულზე, რასაც ჰქვია წარმატებული ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი, ასე აღიარებს მას ჩვენი ოჯახის წევრები, სხვა წევრები და მე მგონი ეს ბალანს ასე არის. ახლა რასაც ვადონებდით ვაყურს, ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდა ამ დღეებში, იგივე ვარსკვლავების გახსნა და ასე შემდეგ. ზოგადად ვიზიცა ესეთი მაღალი თანამდებობის პირების, პირველი პირის როგორ შეაფასებდით და რაზე მეტყველებს ეს ფაქტი? მე კულუარული საუბრის შედეგებს გეძღვით გუშინ, როცა გავაცილ გუშინის უფროსად სოგის პრეზიდენტობას ბახი, მან თქვა: მე როგორც წესი არც ერთ იუბილეზე არ დავდივარ. მე რო იუბილეზე ვიარო, საქმე ვინ გააკეთოს? და ბუნებრივიცა, მაგრამ
ყველაფერს გათვალისწინებს, მათ შორის პოლიტიკური კონიუნქტურის გათვალისწინებას, საჭირო ჩაითვალოს ჩამოსვლა საქართველოში, არა მარტო ქართული პოლიტიკური სიტუაციის გათვალისწინება, არამედ რეგიონში არსებული სიტუაცია. მისი ვიზიტი თბილისში უსწრებდა მისი ჩასვლა, რამდენიმე საათიანი ჩასვლა ერევანში. მოგეხსენებათ, რომ მომავალზე ბაქოში ტარდება ევროპული თამაშები და იქ საგაცხიხლებოდა უკვე მაღალ ეშელონებში მონაწილეობა არ მონაწილეობისა სომეხ სპორტსმენებისა ბაქოს თამბაქოს თამაშებში. და შემდეგ ჩვენ წავიდა ალმატაში, მოგეხსენებათ, ალმატარის მორქალაქთან ერთად, ალმატა და პეკინი, რომლებსაც აქვს რეალური შანსები უმასპინძლონ შემდგომ ოლიმპიურ თამაშებს ზამთრისას 2022 წელს. ასე რომ და მისი ვიზიტი აქ იყო ძალიან ძალიან ბევრი იმუშავეთ ჩვენ და თხოვნა იყო ისე რომ ჩამოსულიყო და მის ჩამოსვლა განაპირობა იმანაც მე შემდეგ გითხრათ რომ საქართველომ გადაგზა სწორი ნაბიჯი თებერვალში როცა მიიღო მონაწილეობა ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში სოჭაში დადგა ყოველგვარ პოლიტიკურ კონიუნქტურაზე მაღლა და გამოვიდა მხოლოდ და მხოლოდ ქართული სპორტის და ოლიმპიის ინტერესები და სულისკვეთება იყო ოლიმპიური ქარტია მაგთემაზე ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ გამგზავრებამდე და ნუ 100-დან როგორც მართალი ნაბიჯი იყო ჩვენ ნაბიჯი მას ფაქტი სახეზეა იმიტომ რომ ესეთი რანგის სტუმრის ჩამოსვლა შემთხვევითი არასდროს არ არის ეს არ ხდება ესე რომ მოდი ჩავიდე ახლა ეს არ ხდება ეს რაღაც ამ საფუძვლები ყველაფერს აქვს რაც შეეხება 2015-ისთვის მზადებას აი ბატონ ალექსიმ ვისაუბრა რომ ძალიან კმაყოფილები წავიდნენ სტუმრები ინსპექტირები თქვა თემ ობიექტების რომელიც სადაც უნდა გამართოს ეს ახალგაზრდული, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სპორტული ფესტივალი. სამწუხაროდ თავასოგის პრეზიდენტის დროის მოკლე მონაკვეთის გამო საქართველოს ყოფილია ვერ მოხერდა მისი ვიზიტები შენებარო ობიექტებზე, მაგრამ გამოიძებნა საშუალება და პატრიკი ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი უშუალო მასპინძელი და ხელმძღვანელი ამ თამაშებისა ესწრებოდა და აქონდა სრული ინფორმაცია ბახს რა ხდება ოლიმპიურ ფესტივალთან მიმართებაში. მე შემიძლია გითხრა მოორთავე შეხვედრაზე ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან და ქვეყნის პრეზიდენტთან ეგ თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან სოლიდური ნაწილი დაეთმო მზადებას და ბახმა გააჟღერა ის ინფორმაცია, რაც მას ჰქონდა, რომ საქართველო ემზადება ფესტივალისთვის ღირსეულად, ძალიან წარმატებულად და გეგმას უმერდა, ასე რომ არც ერთ არც მეორე ხელმძღვანელს მე მგონი ეჭვი არ აქვს იმაში რომ ჩვენ უმასპინძლოთ და უდიდეს და მნიშვნელოვან სპორტულ პაექრობას ძალიან მაღალ დონეზე. ეს 2015 წლის თამაშები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის ზოგადად და შემდეგ მომავალი განვითარებისთვის, მაგრამ მანამდე ჯერ ბევრი რამ არის კიდე გასაკეთებელი და მოსაცრებელი. ჩვენ გადაცემაში ყოველთვის ვაუბრობთ ხოლმე დეტალურად ამის შესახებ. რაც შეეხება მთავრობის ესეთ დაინტერესებას, თქვა პრეზიდენტთან, პრემიერთან შეხვედრას სახელმწიფოს მხრიდან რა ხარდაჭერა, როგორ არ ეხა გასაგებია რომ ამის გარეშე შეუძლებელია ესე დონის ფორუმების მოწყობა, მაგრამ კონკრეტულად ხო არ შეგიძლია თქვა თუ რა ხოლოს ჩვენ გძლობდით თა სამთავრობო სტრუქტურებიდან, განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრის მხრიდან მხარდაჭერას ქართული სპორტი ოლიმპიური მოძრაობა თავად ის ფაქტი რომ მე კიდე უბრუნდები მას 2015-ს რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის ამ ფესტივალის ჩატარების ხელშემწყობი კომისიის სამთავრობო კომისიის თავმჯდომარე უკვე ბევრს მეტყველებს რომ თავადა დაინტერესებული თავად არის საქმის კურსში და თავად უწევს დამხედველობას ყველა მსაგებს რომ მეკავშირებელია ფესტივალის კარგი ჩატარებასთან ის ამასთან გალოთა თავად ობიექტები ჩამოიარა და ათვალიერა და მას ამ ხრი ინფორმაციის დაგლობა არ აქვს აბსოლუტურად და ანალოგიურად ერთ თემა წამოიჭრა შეყვაზაზე პრეზიდენტთანაც ისიც საქმის კურსია თუ როგორ ემზადება საქართველო ძალიან სერიოზული ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებისა რომ ეს საქართველოს ინტერეს ქვეყნის ინტერესებში და ქვეყნის იმიჯის ამწევ უნდა იყოს თუ ის ჩვენ ჩავატარებთ ძალიან მაღალ დონეზე. რაც შეეხება ამ თვითონ ღონისძიების მხარდაჭერაში, ბუნებრივია ჩვენ თავად ის ფაქტი რომ პრემიერმა პრეზიდენტ მიიღეს გამონახეს დრო, მიიღეს ასე მაღალ რანგის სტუმრები და პრემიერი ჩართულიყო სამ ღონისძიებაში, მან მიიღო სტუმრები, მთელი 2 საათი ახალგაზრდა მეტი იყო რუსეთის თეატრში და იყო მონუმენტის გახსნაზე ოლიმპიური კომიტეტის ოფისში. მეტყველებს თუ რა როგორ მხარდაჭერა აქვს ოლიმპიურ კომიტეტს და რა ავტორიტეტი აქვს ქვეყნის ხელმძღვანელობაში, ქვეყანაში, მოსახლეობაში, სამთავრობო სტრუქტურებში, ხელმძღვანელობაში ჩვენს ოლიმპიურ კომიტეტს. ბატონო ემზარ, გაფორმდა მოძრაობები. დიახ, გაფორმდა ასევე ხელშეკრულებები ესტონეთის, ლიტვის, მოლდოვის სხვა ქვეყნების ოლიმპიურ კომიტეტებთან. ეს რამე ახალი ხელშეკრულებებია თუ ელემენტარულად გაგრძელება არის თქვათ იმ ძველი ურთიერთობის და რა არის ჩადებული? გამოვიყენეთ ჩვენ თბილისში
ჩვენი მეგობრების კოლეგების სტუმრობა ლაპარაკია პრეზიდენტებზე და შვიდ ქვეყანასთან, მათ შორის საბერძნეთია, ეკა პოლონეთია, ლიტვა, უკრაინა, ყირგიზეთია და გაფორმდა მემორანდუმები ურთიერთთამშრომლობისა, ძირითადად ჭრილში თუ როგორ ემზადებით და როგორ შეერთებათ დაвихმაროთ, რომ უკეთ მოემზადოთ რიო 2016-ზე და ბაქო 2015-ზე. გამოცდილების გაზერება, ერთობლივი ვარჯიშები, ერთობლივი შეკრებები და აი იმ ჭრილი, რაც ემსახურება სპორტს და დამატებით განსაკუთრებით უკრაინასთან. მაგრამ ძალიან კარგი გამოცდილება ოლიმპიურ განათლებაში, განათლების მიმართულებით და ჩვენ აქ შეხების წერტილები გვაქვს, ამიტომ ეს აკადემიებმა ლიტვის, უკრაინის, საქართველოს ოლიმპიურმა აკადემიებმა დასაგეს ერთობლივი მიზნები ამ ხრივ შემდგომი თანამშრომლებისა. ბატონო, აი რიო და ლიცენზიები ოლიმპიური ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვიცით, რომ ჭიდაობაში ველოდებით ხოლმე უმეტეს ლიცენზიებს და რა მდგომარეობა თქვენ ხა იქნებით ჩახედული ბოლოს დაძაბული სიტუაციის ფონზე? ცოტა დამშვიდა თითქოს და დარეგულირდა ხო პროცესი, მე მგონია. ჩვენ სიტუაცია კი იქნა ხსნილი ქართველებს საქართველოსათვის, იმიტომ რომ იყო თქვენ ისე რომ იყო ყოფნარყოფის ჭიდაობა ოლიმპიურ სახეობაში ერთ პერიოდში ძალიან ძაბული უკეთ. თუმცა მაინც ჩვენთვის სასემონო არ მოხდა ეს რომ ორი წონით კატეგორია შემცირდა და თქო ადრე იყო 14 მაქსიმუმი, ახლა იყოს 12 მაქსიმუმი წევრი. ასე რომ ჩვენ ლიცენზიათა ესეთი სავარაუდო რაოდენობაც სადღაც ალბათ შეგვიმცირდა. რაც შეეხება სოლიბზანტები, ჩვენ ჭიდაობაში და ძიუდოში მაქსიმუმ 19-20 ლიცენზიის მოპოვება შეიძლება. თუ გოგონები გამოირიცხება თავისუფალ ჭიდაობაში, ხოლო გოგონების ჩვენ გვაქვს იმედი, რომ 1-2 გოგონა მაინც მოხდება ძიუდოში. ასე რომ კომპენსირება ხდება გოგონების ხარჯზე აი ამ რაოდენობისა. რაც შეეხება იმ სიტუაციას, რაც დღეს არის ჭიდაობაში შექმნილი, ჩვენი მთავარი დამტყველი ძალა ძიუდო ჭიდაობა, მთავარი მედლის მომპოვებელი 38 მედალით ჭიდაობა მოპოვებული ოლიმპიურ წესებში წესაშიში და მე ვიტოებ, მე ოპტიმისტი ვარ, ვიტოებ იმას, რომ ეს განემხდება სიტუაცია, რაც არის დღეს შექმნილი ჭიდაობის გარშემო და ჩვენს მოჭიდაებს, თავკაცებს, სპორტსმენებს თავად, ძველგაზრდებს, ახალგაზრდებს ეყობათ გონიერება, გვეყობა ყველას ერთად, რომ ჩვენ ერთად არ შეეწიროს რაღაც ვიწრო ინტერესებს, ეროვნული ინტერესები და ჩვენ წელგამართული მივიდეთ სალიცენზიო ტურნირად, უკვე კარს მოგვადგა. ბატონო, და ბოლო კითხვას დაგისვათ, ვარსკვლავები გაიხსნა, რა ძალიან კარგი წამოწყებაა. მართლაც მე დღეს ნახევრად თხუმრობით კი არა და სერიოზულად ვკრიბა, ხო არის ადგილი დატოვებული კიდე მეთქი, იმიტომ რომ იმედია კიდე გვეყოლებიან ოლიმპიური ჩემპიონები. გათვალისწინებულია. აუსრი ვიცი კი მითხრეს და 34 ოლიმპიური ჩემპიონი ჩვენ 17 მედალი, ჩემპიონი 37 ოქროს მედლით. დიახ, 37 ოქროს მედლით. და აი ეს რაღაცა ეს არის ადგილი მსოფლიოს 20-ში. ზოგადად ხო 30-ში ადგილი არის მსოფლიოს 30-ში, თუ ჩვენ გადავიყვანთ ამ მედლებს პროპორციასთან მოსახლეობისთან, მაშინ ვართ 5-ში, მსოფლიოს 5-ში. ასე რომ ჩვენ ჯერ სატრაბახო კაი გაგებით გვაქვს, თავის მოწერება შეგვიძლია ყველა წინაშე და ეს კეთება კიდევაც. აი ამ ტრადიციებზე მოდის ის, რასაც ჩვენ დღეს ვიმკით, ეგ არის მედლები ლონდონში, მედლები დაუშვათ პეკინში, ათენში, ეს კარგი გაგზელება იმ ტრადიციებზე, რაც დათესეს იმ ადამიანებმა, რომლებმაც მოიტანეს ოლიმპიური აი ტრადიციები თქვა და ჩუნება უნდა და ძალიან სათუთებო ყურა ტრადიციებს რომელიც გვაქვს ძალიან რთული ისევა ცხადია ეს რთულია ძალიან იმიტომ რომ ძალიან რთული თამაშები რიოში ყოველ ხრივ და ჩვენ თუ კიდე მას დამატებთ ხელოვნური სიძლიერე შევქმნით შეიძლება ქვეყნაში გეთ უკვე რთული იქნება ძალიან იმაზე გასულა იმ სიმაღლეებს რაცაც ჩვენ ვამბობთ რომ უკვე თქვა ვიდეთ ძა თამაშებზე. კარგი ბატონო, ზარ ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენო სტუდიაში სტუმრობისთვის და ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენო კიდევ ერთხელ რომ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის თომაზ ბახის ორცელ ინტერვიუს ვიხილავთ, მე დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო იქნება ეს ინტერვიუ. ბატონო, ზარ წარმატებებს გისურვებთ და სპორტTime-ი მე ამით დაგემშვიდობებით ყოველ შემთხვევაში რეკლამის შემდეგ თქვენ გელით შეხოდრა თომაზ ბახთან. ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თომაზ ბახი დაიბადა 29 დეკემბერს გერმანიის ქალაქ ვიურცბურგში. 1976 წელს მონრეალის ოლიმპიურ თამაშებზე დასავლეთ გერმანიის სახელით ფარიკაობაში ოლიმპიური ოქროს მედლის მფლობელი გახდა.
1967 წელს ბახი უკვე ბუენოს აირეში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ეუფლება ოქროს მედალს. 1978 წლიდან აქტიურად ერთვება სამეცნიერო საქმეში და იღებს პროფესორის, ხოლო შემდეგ მეცნიერებათა დოქტორის წოდებას. 2006 წლიდან გერმანიის ერთ-ერთ უდიდეს სპორტულ გაერთიანებას, გერმანიის გაერთიანებული სპორტულ კავშირს უდგება სათავეში. 2013 წელს ბუენოს აირეში გამართულ ოლიმპიურ კონგრესზე ის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტად 49 ხმით ირჩევა. ბახმა ამ თანამდებობაზე ჟაკ როგი შეცვალა. 2014 წელს ის გერმანიის 10 ყველაზე გავლენიან ადამიანს შორის დასახელდა. გერმანულის გარდა ფლობს ფრანგულს, ესპანურ და ინგლისურ ენებს. მაშას ეს საქართველოს ოლიმპიური კომიტეტი 25 წლისა და ამ პერიოდში ქართულმა ოლიმპიელებმა მართლა ძალიან დიდი წარმატებებს მიაღწიეს და ამ 25 წლის იუბილეს აღსანიშნავად საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტს მართლაც განსაკუთრებული სტუმრები ყავდა. ერთ-ერთი განსაკუთრებული ალბათ არის რა თქმა უნდა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი ბატონი თომაზ ბახი, ადამიანი რომელიც უდიდესი გავლენით არის თავისი ტიტულის გამო სპორტულ სამყაროში და ამ ურთულეს და მართლაც ძალიან რთულ პერიოდში მან მოახერხა სპორტTime-ისთვის დროის გამონახვა. დიდი მადლობა ბატონ თომას ამისთვის და დრო რო არ დავკარგოთ პირველი კითხვით გადავალთ. ბატონ თომას 25 წელი არც თუ ისე დიდი პერიოდია ოლიმპიური მოძრაობისთვის და მიუხედავად ამისა ქართულმა ოლიმპიელებმა საკმაოდ ბევრ წარმატებას მიაღწიეს და თქვენი აზრით დაიმკვიდრა თუ არა ქართულმა ოლიმპიურმა მოძრაობამ თავისი ადგილი უკვე საერთო ოლიმპიურ ოჯახში? Ich glaube das wichtigste ist dass das საქართველოს საქართველოს განსაკუთრებით კი მის ათლეტებს მსოფლიო სპორტის ისტორიაში საკუთარი ღირსეული ადგილი უკავიათ. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის რომ სიყვარულიც ამ ათლეტების მიმართ ხალხში იგრძნობა. ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი კი ყველა ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების ცნობადობის საუკეთესო გადმომტანია. ვიცი რომ ქართული სპორტის ცნობადობისთვის არაერთი თაობა იღწვოდა. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი შედარებით ახალგაზრდა ოლიმპიურ კომიტეტებს სიამოვნებით უზიარებს საკუთარ გამოცდილებას და ეხმარება კიდევაც განვითარებაში. თუმცა მაინც მთავარი ქართული სპორტსმენები და მათი წარმატებებია, რომლის მიღწევის საიდუმლოც უცვლელ რჩება. ის რომ ჩვენ აქ ვიმყოფებით რასაკვირველია ადასტურებს რომ საქართველოს ოლიმპიური კომიტეტი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის სრულფასოვანი წევრია. ბუნებრივია ამის გაგზელება იქნება თქვენი პასუხის. აი ასეთმა მცირე ქვეყანამ როგორც საქართველოა რა მიმართულებით უნდა იაროსო აი ეს ღირსეული ადგილი კიდევ უფრო გაამყაროს და რა თქმა უნდა გააძლიეროს თქვენს ოლიმპიურ ოჯახში? Ich glaube, man ist hier auf einem sehr guten კითხვას ასე ვუპასუხებ. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში არც თუ დიდი ხანია ვარ, უკვე შემექმნა საკუთარი წარმოდგენა საქართველოსი სპორტის განვითარების პერსპექტივებზე. მომავალ წელს თბილისი ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს უმასპინძლებს. მიუხედავად იმისა, რომ მის რანგით შედარებით დაბლა დგას, მის მნიშვნელობა უდიდესია. კარგია იმისთვის, რომ ქვეყანა შეიძენს საერთაშორისო ოლიმპიური მასშტაბის ღონისძიების ჩატარების გამოცდილებას. აუცილებელია მის ორგანიზებაში რაც შეიძლება მეტი მასების ჩართვა, რათა ის საერთო სახალხო დღესასწაულად იქცეს. სპორტი ხომ დღესასწაულია. ეს პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება სპორტული ამბიციების ასამაღლებლად. ამის გარდა, როგორც ზემოთ გითხარით, მუდმივი სამუშაო უნდა მიმდინარეობდეს სპორტული მიღწევების გასავითარებლად, თანაც ეს რამდენიმე მიმართულებით უნდა ხდებოდეს. მე ვხედავ, რომ თქვენი ოლიმპიური კომიტეტი მისი პრეზიდენტის ხელმძღვანელობით ამ მიმართულებით ბევრს მუშაობს. ჯერა რომ ისინი წარმატებებს მიაღწევენ. ბოლო პერიოდში ცოტ ბევრს საუბრობენ ოლიმპიური თამაშების უფრო სანახაობრივ ხარეზე, იყო საუბრები ჭიდაობის ამოღებაზეც, აი რა უნდა გაკეთდეს და მოსალოდნელია თუ არა ცვლილებები ოლიმპიური სპორტის, ასე ვთქვათ, ისტორია სპორტის ჩამონათვალში? ძალიან ბევრი გაკეთდა ოლიმპიური თამაშების უკეთ შეფუთვისთვის. სატელევიზიო ბაზარს საკუთარი მოთხოვნები გააჩნია. თამაშები უფრო მჭიდრო გრაფიკითა და მეტი დინამიკით ასეთია სატელევიზიო ბაზრის მოთხოვნა. ბოლო ოლიმპიურმა თამაშებმა კი ცხადყო, რომ ჩვენ სწორი მიმართულებით ვითარდებით და რაღაც განსაკუთრებით მკვეთრი ჩარევა საჭირო არაა. ოლიმპიური თამაშების დინამიკა კი ცხადყობს, რომ მაყურებელს და გულშემატკივარს ინტერესი არ განელებია და სულ უფრო შთამბეჭდავი რეკორდები მყარდება დასწრების მხრივ. არის გამონაკლისიც ქვეყნების მიხედვით ამა თუ იმ სპორტის სახეობებზე აქტივობების მატებასა და კლებას შორის. მთავარი მაინც ისაა, რომ ოლიმპიური თამაშები ნებისმიერი სპორტსმენისთვის ყველაზე პრესტიჟულ შეჯიბრებად რჩება და მისი მოგება ათლეტებისთვის უმნიშვნელოვანეს ამოცანად რჩება. ოლიმპიურ თამაშებზე მსოფლიოს საუკეთესო ათლეტები ასპარეზობენ და ეს მაყურებელს ყოველთვის განსაკუთრებით იზიდავს. რაც
შეეხება ახალ სახეობებს, თუ რაიმე დამატება აუცილებელი გახდება მასჯერ ახალგაზრდულ ოლიმპიადებზე გამოცდით. დავაკვირდებით და თუ ჩვენი ლოჯისტიკის სამსახური იტყვის, რომ ის მაყურებლისთვის საინტერესო იქნება, მხოლოდ ამის შემდეგ ჩავრთავთ ოლიმპიურ პროგრამაში. ოლიმპიური იდეა რასაკვირველია ყველასათვის მარტივია. ჩვენი კარი ყველასათვის ღიაა და ამის დასტური იქნება 2020 წლის ოლიმპიური თამაშები, რომელშიც აუცილებლად იქნება ყველაზე მეტი სპორტის სახეობა. ბოლო პერიოდში განიხილება ერთ-ერთ თემად რაგბის დამატებაც. თქვენი აზრით, ის შეძლებს თუ არა ფეხბურთთან და კალათბურთთან ერთად სათამაშო სპორტის სახეობებთან კონკურენციას, აი იგივე სანახაობრივ მხრივ? Yeah, rugby wird bei den Olympics. მოგახსენებათ, რაგბი რიოს ოლიმპიურ თამაშებზე უკვე იქნება წარმოდგენილი. თუმცა ოდნავ შემჭიდროებული შვიდ კაცა რაგბის სახით. ეს ის შემთხვევაა, როდესაც თავად შეჯიბრების ფორმატი იძლევა საშუალებას ჩაერთოს ოლიმპიურ პროგრამაში. მისი დინამიკიდან გამომდინარე, ერთ დღეს რამდენიმე მატჩს უდაოდ ბევრი გულშემატკივარი ეყოლება. ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე კი ჩვენ დიდ რაგბსაც გავტესტავთ. მოგახსენებათ, რაგბიში ტურნირი საკმაოდ გაწელილია. ჩვენ ახალ ფორმატზე ვმუშაობთ, ჯგუფური ტურნირის შემჭიდროებასა და ასე შემდეგ. უდავოა, რომ რაგბი სახით ოლიმპიურ სპორტს ძალიან ძლიერი სახეობა შეემატება. ბოლო პერიოდში ძალიან ბევრს აუბრობენ, ალბათ ძალიან სამწუხაროცა, რომ ესე ხდება პოლიტიკისა და სპორტის თანაცხოვრების შესახებ. აი თქვენ როგორც პრეზიდენტი, აი რას გეგმავთ ამისთვის, რომ ერთხელ და საბოლოოდ მოხდეს სპორტისა და პოლიტიკის გამიჯვნა? Seine Rolle erfüllen zu können. ჩემი უდიდესი სურვილია მოხდეს საერთაშორისო სპორტისა და პოლიტიკის გამიჯვნა. ოლიმპიური მოძრაობა გაეროს აღიარებული კანონებით მოქმედებს და ჩვენ სხვადასხვა ავტონომიებსა და უკანონო სახელმწიფოებრივ წარმონაქმნებს ავრცნობთ. სპორტი ხალხებს შორის დაახლოებისა და დიალოგის დაწყების საუკეთესო საშუალებაა. აი ამ მიმართულებით თუ გამოიყენებენ სპორტს, მე მხოლოდ მივესალმები. სპორტში უნდა მოღვაწეობდნენ აპოლიტიკური ხალხი. პოლიტიკოსების ადგილი მათთვის განკუთვნილ ტრიბუნებზია. ასე სპორტი გაცილებით უფრო მიმზიდველია. რამდენიმე კვირაში გენერალური ასამბლეის გენერალურ მდივანთან მექნება შეხვედრა სწორედ ამ საკითხებზე. ერთ-ერთი მთავარი საკითხი შესაძლოა გახდეს ოლიმპიური თამაშების ჩამტარებელი ქვეყნებისთვის გარკვეული პოლიტიკური პასუხისგებლობების დაკისრებაც, რათა მასპინძელმა ქვეყანამ თამაშების საკუთარი მიზნებისთვის არ გამოიყენოს. გენერალურ ასამბლეასთან აუცილებლად დავაყენებთ საკითხ სპორტული ნეიტრალიტეტის ტერმინის შემოღების აუცილებლობაზე. ამ საკითხზე უამრავი ადამიანი და საუკეთესო იურისტები მუშაობენ. Und die wir mit sehr, sehr vielen Projekten begleiten. Danke. Danke auch.